რესპონდენტი, რომელიც მოდის ჩვენთან, იყოს ძალიან გამოცდილი იმ საქმის პროფესიონალი, რაზეც საუბრობ, საინტერესო ადამიანებისთვის, გამოხმაურებადი. საკმაოდ დიდი პროცესი უძღვის წინ ყოველი პოდკასტის ჩაწერას და სხვათა შორის ასევე ვიღებთ რეკომენდაციებს და რჩევებს, სხვათა შორის თემებს ასევე ვგეგმავთ ჩვენი გამომწერების თხოვნიდან გამომდინარეც და შეგიძლიათ მოგწეროთ რა თემაზე ისურვებდით პოდკასტს. ჩვენი გამომწერები, რომლებიც უკვე ჯარი არის, მე ესე აღვიქვა, YouTube-ზე უკვე 5000-ზე მეტი გამომწერი ყავს, Facebook-ზე 20,000 დაახლოებით, TikTok-ზე 10,000, მოკლედ ჯამში, Instagram-ზე სადღაც 10-მდე, რამდენი ვართ, რა კარგია. და ჩვენი პოდკასტის გამომწერები არიან ინტერესიანები, განვითარებაზე ორიენტირებულები, ადამიანები, რომლებსაც მაგალითად უნდათ იყვნენ უკეთესი მშობლები, ცოტა ჭორიკნები, აინტერესებთ რა ხდება მათი ვიწრო სოციუმის მიღმა. ძალიან კარგი ეგრეთ წოდებული community არის მე მგონი შეკრებილი. გამოიწერეთ ჩვენი არხი, არ დაგავიწყდეთ. ვარჩევთ პარტნიორს, რომელიც გამოყვება ამ თავგადასავალში, პარტნიორებს, რომლებიც იზიარებენ აი ჩვენ ღირებულებებს. სიამოვნებით ვითანამშრომლებთ ისეთ კომპანიებთან, ვისთვისაც სწორედ ეს ღირებულებები, ოჯახური ღირებულებები, განათლება, სწორი მოქალაქეობა არის მნიშვნელოვანი და გელოდებით.